მოგესალმებით, ეს არის დღის ქრონიკა, დღის მთავარ თემებზე ვისაუბრებთ ახლა სტუმრებთან ერთად. Მართველი ძალა დღის წესრიგში გამჭვირვალობის კანონს აბრუნებს, როგორც მამუკა მდინარიძის დღევანდელი ბრიფინგი და გავიგეთ, ხელისუფლება კანონს უცვლელად ტოვებს, გარდა ერთი დეტალისა, ნაცვლად ტერმინისა უცხოური გავლენის აგენტი გამოყენებული იქნება ტერმინი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. Კანონის მიხედვით ყველა არასამეურნეო იურიდიული პირი, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდანაა, ვალდებული იქნება წელიწადში ერთხელ ფინანსების, შემოსავლები და ხარჯები დაადეკლარიროს. Წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ორგანიზაციას მხოლოდ ფინანსური ჯარიმა ეკისრება. Მართველი ძალა ხსნის, თუ რატომ აბრუნებს კანონს პარლამენტში, მათი თქმით, დაპირების მიუხედავად ორგანიზაციების ლობისტებმა ფინანსური გამჭვირვალობის პირობა არ შეასრულეს, ხოლო არადეკლარირებული ფული, როგორც პრაქტიკა მაჩვენა, ქვეყანაში დესტაბილიზაციის შექმნისთვის გამოიყენება. Ქართულმა ოცნებამ დღეს საზოგადოებას ისიც აუწყა, რომ ეს კანონი უკვე დააინიცირა ევროკავშირმა, საფრანგეთმა, ბრიტანეთმა, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ გამჭვირვალობის კანონი მოქმედებს შეერთებულ შტატებში, ავსტრალიასა და კანადაში. ოპოზიციამ უკვე განაცხადა, რომ არ დაუშვებს ამ კანონის მიღებას და მას კვლავ რუსული უწოდა. ხელისუფლების კითხვაზე, რა არის რუსული წარდგენილ პროექტში, კონკრეტული პასუხი არ ყოფილა. ამ თემაზე ვიმსჯელებთ ახლა სტუმრებთან ერთად ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე რატი იონათამიშვილი და ასევე პოლიტიკოსი გიგლა ბარამიძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, რატი იონათამიშვილი შემოგვიერთდება. მოგესალმებით ბატონ რატი, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაშასა და ინიციატივა უკვე ცნობილია, პრესკონფერენციაზე მოვისმინეთ მამუკა მდინარაძისგან, რომ ოპოზიციას მოუწევს საგნობრივ დისკუსიაში ამ თემაზე შემოსვლა და არა მხოლოდ ვთქვათ რუსულის გამოყენება ამ კანონთან დაკავშირებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, დღის განმავლობაში, როგორც კი გახდა ცნობილი, ინიციატივის კვლავ პარლამენტში დაბრუნების შესახებ, ერთადერთი რაც მოვისმინეთ ოპოზიციისგან არის სწორედ ეს ტერმინოლოგია რუსული. რატომ ქონდათ მოლოდინი, რომ სხვაგვარი რეაქცია ექნებოდა ოპოზიციას ამ საკითხზე? მოგესალმებით, თეა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში მინდა აღნიშნოა, რომ ეს არის კანონი გამჭვირვალეობის შესახებ და გამჭვირვალეობა არის ღირებულება, რომელსაც ალტერნატივა არ გააჩნია. ის ადამიანები, ვინც დეზინფორმაციით ცდილობდნენ, რომ ეს პრინციპები შეელახათ, ფიქრობ, რომ დღეს ძალიან უხერხულ და მძიმე სიტუაციაში არიან, ვინაიდან მათ გაბედეს და ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანა სცადეს. და ცხადია, დღეს ეს არ გამოუვათ და ჩვენი საზოგადოება თუნდაც 11 წლის განმავლობაში ძალიან არის გაზრდილი და ესეთ ადამიანებს მათი მოტყუება არ შეუძლიათ. რომ გადავხედოთ ამ სიტუაციას, ჩვენ საზოგადოების ინფორმირებას მუდმივად ცდილობდით, განსაკუთრებით ისეთ საკითხებზე, რომელიც შეიძლება რისკის შემცველი იყოს ჩვენი ეროვნული მიზნებისა და უსაფრთხოებისათვის. და ეს გამოწვევა დღეს არამარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ თანამედროვე დემოკრატიებს უდგათ. Პირველ რიგში სწორედ აქედან არის განპირობებული, რომ იგივე კანონი არის დაინიცირებული ევროკავშირში, რომელიც უკვე მოწონებული ევროკომისიის მხრიდან და ევროპარლამენტსა გადაგზავნილი უკვე ის დასამტკიცებლად. ეროვნულ დონეზე საფრანგეთი მუშაობს აქტუალურად ამ საკითხზე, იცით, და წინასწარი განხილვები საკმაოდ პოზიტიურად წარიმართა საფრანგეთის ნაციონალურ ასამბლეაში, ასევე დიდ ბრიტანეთში მიმდინარეობს იგივე პროცესები და ესეც მეტყველებს იმაზე, რომ გამჭვირვალეობის პრინციპს ალტერნატივა არ გააჩნია და გამჭვირვალეობა იცავს საზოგადოებას და სახელმწიფოს მავნე ზეგავლენებიდან. ეხა ის აჟიოტაჟია, ასაც ჩვენთან ხედავთ ხოლმე აქედან გამომდინარე, მიგუთითებს იმას და ლუსტრაციის პროცესსაც იწვევს. ხო, იმიტომ რომ გამოჩნდებიან ადამიანები, ვისაც აქვთ რაღაცა თურმე დასამარი და ეწინააღმდეგებიან გამჭვირვალეობას, მაგრამ ვერც ერთი ვერ ბედავს მათგანი, ვერ გამოდის და ვერ სცემს პასუხს კითხვაზე, თუ რატომ არიან გამჭვირვალეობის წინააღმდეგ. ამაზე ისინი ვერ პასუხობენ და შემდეგ უკვე რაღაცა ამ ხელოვნურად მოგონილი მესიჯებით, რომელსაც რეალობასთან არანაირი კავშირი არ აქვს, ცდილობენ ხოლმე, რომ ადამიანების ემოციაზე ითამაშო, მაგრამ ცხადია, ეს მათ არ გამოუვათ და მათ მოუწევთ, რომ გამჭვირვალეობა უზრუნველყო. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ოპოზიციასთან საგნობრივი დისკუსია და რამდენად პერსპექტივა ექნება ამას? იმიტომ რომ დღეს მთავარი განცხადება გაკეთდა იმის შესახებ, რომ ოპოზიციას აღარ გაუვა მხოლოდ ამ ტერმინოლოგიის გამოყენება და იარლიყების მიკერება ამ კანონ პროექტისთვის, ეხლა მათ მოუწევს საგნობრივ დისკუსიაში შემოსვლა. აი, თქვენ წარმოგიდგენიათ ასეთი რამ? კი ბატონო. კი ბატონ, აი ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია არის. დღეს გვაქვს ჩვენ ესეთი მოცემულობა, რომ შესაძლოა მდიდარი NGO-ების და რადიკალურ ოპოზიციას შორის საზღვარი არის წაშლილი. და ერთ შეხედვით რომ დავკვირდე, ვერ მიხვდება ადამიანი, რა განსხვავება არის ამ ორ პირობითად სუბიექტ შორის.
და ფაქტობრივად მე საზოგადოებამ თავად შეარქვა როგორც ერთ ისევე მეორეს კოლექტიური ნაცმოძრაობა და ეს მართალიც არის მათი შეფასება არის რომ ისინი არიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. შესაბამისად ერთი არის ის რომ დაფინანსებები აქვთ არეული თქვა თითქოს NGO და პარტია არის მაგრამ ერთ და იგივე სახელი აქვს ერთ და იგივე ლოგო აქვს ერთ და იგივე ადამიანები არიან დამფუძნებლები და როცა უნდათ სამოქალაქო სექტორს წარმოადგენენ ბრჭყალებში როდესაც უნდათ პოლიტიკურ პარტიებს. ასევე გვარამიას გან მოვისმინეთ რომ თავარზე ამბობდა საერთოდ რომ ეს თურმე და მანამდე რუსთავი ოდესაც ის იყო ეგ დირექტორი პარტიული ტელევიზიები თვითონ აღიარა რომ ყოფილან და ასე შემდეგ. ეს კიდე ცალკე მოცემულობა ხო ანუ რისი თქმა მინდა რომ უბრალოდ ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს NGO-ს დამართა იგივე რაც წლების წინ დამართა ქართულ სასამართლოს. როდესაც მისი აბსოლუტური პოლიტიზირება და დემონიზირება მოახდინა და ეს NGO-ები სინამდვილეში დაიცავდნენ ჩვენი საზოგადოების ინტერესებს. ხონდა საუბრობდნენ იმ პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რაც მოქალაქეებს, ჩვენ საზოგადოებას და სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებს გააჩნიათ. მაგრამ მათ დღის წესრიგს თუ გადახედავთ, ხან ტექნიკური მთავრობის შექმნას ითხოვენ და ეს ტექნიკური მთავრობა თვითონ უნდა დააკომპლექტონ, ხან დეზინფორმაციებს ავრცელებენ რომ საქართველო თითქოს გვერდს უვლის სანქციებს და ამის გამო ცდილობენ ადამიანების მოტყუებას და ასე შემდეგ. ხან პირდაპირ რომში ჩართვისკენ მოუწოდებენ საზოგადოებას რომ უკრაინაში თურმე რუსეთი სუსტდება და ეხლა გვაქვს ჩვენ იმის შანსი რომ იარაღი დავიბრუნოთ დაკარგული ტერიტორიები რაც დროებით დაკარგულია მაგრამ ისინი ხშირად დაკარგულ ტერიტორიებს ახსენებენ ხოლმე და ასე შემდეგ. ანუ რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ ვხედავთ რომ ეს ადამიანები არიან აბსოლუტურად გაუმჭვირვალე ადამიანები. ისინი მიზანმიმართულად ახდენენ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ და ძალისხმევას და ის პასუხისმგებლობის აღებაც არ უნდათ რომ თურმე გამჭვირვალეები უნდა იყვნენ და ამით გაურბიან ევროპულ სტანდარტს და როგორიებიან რომ თითქოს ისინი პროევროპელები არიან აკედანაჩას რომ მათ ევროპასთან სინამდვილეში არაფერი არ აქვთ საერთო. ისინი არიან დეზინფორმატორები და ისინი არიან ყოველთვის არეულობის მხარეს მაგრამ საბოლოო ჯამში მარცხის მხარეს აღმოჩნდნენ. ბატონატი ეს არის საგნობრივი დისკუსიის დროს განხილვის თემა ის რასაც თქვენ ისაუბრეთ იმიტომ რომ გამჭვირვალობა დეტალები კონკრეტულად რას მოიცავს ეს კანონი და რას არ. მაგრამ საგნობრივ დისკუსიაში რომ ჩაებან უნდა შემოვიდეს პოლიტიკური ძალა ხო საგნობრივ დისკუსიაში ისინი ცხადებენ რომ აქ თავდება მათთვის ყველაფერი როდესაც ამბობენ რომ ეს არის რუსული კანონი. ჩვენ ანალოგიური სცენარი ვნახეთ შარშან და ვნახეთ რამ ნებათაღელვა მოყვა ამ პროცესს. აი ფიქრობთ თუ არა ან გამორიცხავთ თუ არა შარშანელი სცენარის გამეორებას წელსაც? ძალიან გამორიცხავ საკურველო პირველ რიგში იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება საკმარისად არის ინფორმირებული და ჩვენი საზოგადოების მოტყუებას მარგინალური ჯგუფები ვერ შესრებენ. ეს პირველი და ქენან გამოდინარე ცხადია ეს გამორიცხული. მეორე თვითონ საზოგადოებას აქვს იმის ინტერესი რომ ყველა იყოს გამჭვირვალე. გამჭვირვალეები იყვნენ ისინი ვინც ვარ პოლიტიკაში, გამჭვირვალე იყოს მედია და გამჭვირვალე იყოს ასევე ის ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, ვინც ვისაც ხშირ შემთხვევაში კონკრეტულ მათ შორის საპარლამენტო სუბიექტ პარტიებზე მეტი დაფინანსება აქვს წლიურ ბიუჯეტს თუ გადავხედავთ. ანუ არიან ცალკეული NGO-ები, რომელთა ბიუჯეტიც პოლიტიკურ პარტიებზე მაღალი არის. აქედანაც საინტერესოა ხო ეს ყველაფერი. ამიტომ ეს მათი ინტერესია და ასევე ეს უნდა იყოს დონორების ინტერესიც ასაკვირველია, იმიტომ რომ მათი სახელმწიფოს დონერებთან დაკავშირებით პრემიერს ჰქონდა მინიშნება ის უც ცოტა ხნის წინ თავრობის ადმინისტრაციამ გამოაქვეყნა პრემიერის განცხადება კონკრეტულ კანონთან დაკავშირებით. მან განაცხადა რომ თავრობამ გადადგა პირველი ნაბიჯი გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით. ახლა უკვე არასამთავრობოების დროა, მაგრამ აქვე არის ერთი საინტერესო ჩანაწერი. დარწმუნებული ვარ ახალი კანონი ანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაღვივებასთან, რევოლუციური პროცესების მხარდაჭერასთან, საარჩევნო ხმების პარალელური დათვლის გაყალბებასთან, ომის პროპაგანდასთან, ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებასთან, საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებთან და დეზინფორმაციის ხარჯზე სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების მცდელობასთან არის დაკავშირებული. ანუ ამ კანონით ასე დასკვნა გამოგვაქვს, თავად დონორებსაც უადვილებთ საქმეს, რომელიც იქნება დაზღვეული იმ უხერხულობისგან, რომელსაც მაგალითად ადგილობრივი არასამთავრობო სექტორი მიმართავს.
Ratkoma unda damis konkretuli faktebi gvaqs. Modi gavixenot ise 2020 წლის არჩევნების დროს, სადაც პივიტი გაყალიბდა. Aman ძალიან დიდი ხერხულობა შეუქმნა მაშინ დონორებსაც ასაკვირველია, ხო? Da, ეს იყო მიზანმიმართული გაყალბება. Ეს არ იყო შეცდომა, ეს იყო განზრახ ჩადენილი გაყალბება, სწორედ იმიტომ, რომ დესტრუქციული მიზნები აეხდინათ ცალკეულ ადამიანებს. შესაბამისად, ხარდა, როდესაც გავსი ფაქტები დგება, დონორებსაც დიდი ხერხულობა წარმოადგენს ის, იმიტომ რომ გამჭვირვალეობა ჩვენი საერთო ღირებულება უნდა იყოს. Veți găvița de la sacrurile, ce nu premier ministru, ca să-l debă, să nu amete și mă uit odit. Când te-ai dat, m-a colebat surce, rog, ca ai chitos, când ai dat din sari zdanie, s-a interesat să-i risa, dați nușnelovane informații, zgarda, gire bule biti, ce n-ar trebui a ris, risica stubi și azi rebulă, bați, ne bade, ez n-am de la desia, dar vinți gaurbis gire bule bas, vinți gaurbis gamcirul bas, iz gaurbis pasuhism gebulă bas, dar iz verga ecceva, risca și unii sasuca de risas. Ai trebuit să mă uiți, mine, dar zuste barom gasul, ce smaule ne bise, edgoari, ma provocirebele, gata, America se uci și pase bebi. Cel scoana ir și pase bebi se elita, se vede, au văzut te brom. Hon America se uci zganța de bar, mă uiți, mine, tam asta, dacă au și rebit, mă uiți, mine, Europoli, Europoli au și rezmagal cinos ne bise pase bebi, ne muți o de bebe ți, ho, am să chip, tam dacă au și rebit, tu ho, zgamot cu aben. Ei, ha, șețulili, e situația, tu așețulili, la tom pic, roptrom, este șețulili. Tkenis nebati davnishnalo sanama seve tris chavertebodi dges vetsnobodi svada sva ganskhadebebi ma interesebda vod vin ra ganskhadebas da komentars gaaketebda da ertit zalyan menishna rom ertelti tvkad citada khondat moqvanili opozitsiuri media sashvalebis pridan da sadat statusi iqo rom qopili europarlamentari anu a ese doneze daetsa ukve mati jqalebshi mkhardajera rats gaachniat ro ukve ishvelieben qopili europarlamentaris mesijebs amastan dakavshi a procesan დაკავშირებ. Ცხადია იყო სამწუხარო ფაქტები, მაშინ მათ შორის კონკრეტული განცხადებებიდან გამომდინარე, რომელიც ელემენტარულ დიპლომატიურ სტანდარტსაც ვერ აკმაყოფილებდა, ასე ჩვენ გულისუხლის გამოთქვამდით, მაგრამ მე მოხარული ვარ, რომ ეს პროცესი დღეს რადიკალურად არის გადატვირთული და მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან ჩვენ ტიტულ ჩეთაგანი ვუფრთხილდებით განსაკუთრებით იმ თანამშრომლურ ურთიერთობებს, რაც ჩვენს მთავარ პარტნიორთან გაგვაჩნია და ჩემი პირადი ნაცნობობაც და მე და პატივისება დაუდასტურა ამერიკის შეერთებული შტატების ერჩს მე დარწმუნებული ვარ, რომ ცხადია ისეთი გზავნილები და ისეთი ფაქტები, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან უხერხული იყო არა მარტო ჩვენთვის, არამედ ჩვენი მეგობრებისთვისაც დღის ეს რიგში ნამდვილად აღარც უცდათ. Ანუ წელს აი თქვენ ყოფილი ევროპარლამენტარი ახსენეთ და რებეკა ჰარმს გულისხმობთ ალბათ, ხო, მისი კომენტარი გამოქვეყნდა ერთ-ერთ სოციალურ გვერდზე, მაგრამ ამის გარდა კიდევ ერთი ევროპარლამენტარის კომენტარი იყო, რომელიც ასევე გამოთქვამს წუხილს ამასთან დაკავშირებით და აპროტესტებს და თქვენ გაქვთ მოლოდინი, რომ უხერხულობა, რომელიც წინა წელს შეიქმნა კონკრეტულ კანონთან დაკავშირებით, ჩვენს დასავლელ პარტნიორებს წელს არ უნდა ჰქონდეთ. Ამის საფუძველს რა იძლევა ის, რომ მაგალითად ევროკავშირში ანალოგიურ კანონთან დაკავშირებით მიმდინარეობს უკვე მსჯელობა და დაინიციირებულია. Მაგალითად იგივე ევროკავშირში ასევე საფრანგეთში მიმდინარეობს ამაზე აქტიური მსჯელობა და ასე შემდეგ. Კი ბატონო. Martivat ketkvit pirlul rigshi icit rom ivnisis tveshi aris aseve evrokavshirshi evroparlamentis archevnebi da me fikrop rom ai kidev araerti iseti tsalkeuli evroparlamentari gansakutrebit romelis dezinformatsiis mkhares idga da sakartvelos sakhmetsepos tsinaudeg idga idga vegar mokhdeba evroparlamentshi da iseni samqopili status sheidzenen meores khri tskhadia tsalkeuli evroparlamentari ar gansazvas evrokavshiris politikas da evrokavshiris politikis shedegebi chven vitsit matchoris chveni khagnis khardamcheris ჭრილში და ის რომ ჩვენმა ქვეყანამ იყო კანდიდატის სტატუსი, სამის დასტური არის. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ საკითხებს, გამოწვევები ერთი წლის განმავლობაში რადიკალურად არის შეცვლილი თანამედროვე დემოკრატიებისთვის. Და თუ ჩვენ, როდესაც ვაინიცირებდით ამ კანონს მაშინ გამჭვირვალეობის შესახებ და ჰქონდა ამაზე დისკუსია, მაშინ იგივე კანონის მოთხოვნა მაგალითად ევროკავშირში არ იყო დაყენებული. იგივე კანონისზე მუშაობა არც საფრანგეთში, არც დიდ ბრიტანეთში, არც სლოვაკეთში არ იყო დაწყებული. არც ისრაელშიც მაშინ ხდებოდა ამ საკითხზე დისკუსიების გაჩენა. შესაბამისად, დღეს ერთი წლის შემდეგ უკვე რადიკალურად არის შეცვლილი ამ ხრივ სიტუაცია და რაც მთავარია, გამჭვირვალეობა, ეს არის ჩვენი საერთო ღირებულება. Და გამჭვირვალეობის გარეშე ფიქრობ, რომ პროგრესი დღეს თუნდაც არ არსებობს, იმიტომ რომ გამჭვირვალეობა ნიშნავს უკეთესად ინფორმირებულ საზოგადოებას. Და ის მიზანი, რაც სწორედ აი ამ პრინციპის დაცვას უკავშირდება, არის იმისთვის, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. ეს არის მთავარი მიზანი. ამ ყველაფრის და შესაბამისად ვინცაც არ უნდა რომ საზოგადოება საკუთარი საქმიანობის შემოსავლების წყაროების და არქივის მხრივ ინფორმირებული გახადოს,
ძალიან მარტივი ლოგიკა. ესე იგი იმას რაღაცა აქვს დასამარი. ესე იგი ის ამ საზოგადოების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ხო? ვისაც არ უნდა რომ ანგარიშვალდებული იყოს საზოგადოებასთან. ეს ნიშნავს რომ ის საზოგადოების საწინააღმდეგოდ მოქმედებს და საწინააღმდეგო ფერხულში არის ჩართული. Da, შესაბამისად, აღარავის აღარ უნდა გაუკუდესო საზოგადოება მოთხოვოს მას პასუხი. Აი თქვენ დღეს დასახელდა ერთ-ერთ მთავარ მიზეზად, რომ ეს კანონი უნდა დაბრუნდეს დღის წესრიგში, ეს არის რადიკალიზმის შემცირება. აი იქვე აღინიშნა, რომ სამი წლის განმავლობაში ეს რადიკალიზმი შემცირებულია, მაგრამ მაინც სიფრთხილე არის საჭირო და ამიტომ არ არის მოდუნების დრო. აი რადიკალიზაციის შემცირება შეუწყობს ეს ხელს თუ პირიქით რადიკალიზაციას წარმოქმნის ოპოზიციის თუნდაც დღევანდელი განცხადებებიდან გამომდინარე? Царсахат შეუწყობს რადიკალიზაციის და პრევენციას და შემცირებას. იმიტომ რომ მთელი ახნის განმავლობაში ჩვენ ხედავდით რომ მთელი დაფინანსება მიდიოდა რადიკალიზაციისკენ და ეწოდებული რევოლუციური სცენარების განვითარებისკენ, ხო? არეულობის მოწოდებისკენ და ასე შემდეგ. ჩვენ ნახეთ ფრანკლინის კლუბის შესახებ საზოგადოებას ინფორმირებული გავხდით, ასევე კანვასის ტრენინგების შესახებ, სადაც პირდაპირ მიდიოდა დესტრუქციულ საკითხებზე მსჯელობა და იგეგმებოდა ფაქტობრივად აქციებზე ძალისმიერი მეთოდები როგორ უნდა გამოიყენებინა და პროვოკაციებზე როგორ უნდა წასულიყვნენ ამას ასწავლიდნენ მონაწილეებს პირდაპირ, ხო? ეს რა არის? თუ არა ინვესტიცია არეულობაში, მაგრამ ინვესტიცია არეულობაში საქართველოში არის ფუჭი. დიახ, ჩვენ გვაქვს ძლიერი სახელმწიფო, გამართული, დემოკრატიული და ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუციები, რომელიც არასდროს არ დაუშვებთ, რომ რისკის ქვეშ დადგეს ჩვენი ეროვნული და საზოგადოებრივი ინტერესები და უსაფრთხოების საკითხები, მაგრამ მიუხედავად ამისა, რასაკვირველია, ეს მუდმივ სიფხიზლეს საჭიროებს, როგორი უზრუნველყოფილიც არ უნდა იყოს დღეს უსაფრთხოება. ეს არნიშნავს, რომ რეალური რისკები ჩავლილია ომი ისევ არის ჩვენს რეგიონში, მინდა შეგახსენო და ისევ ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებებია თუნდაც უკრაინაში რუსეთის მხრიდან, მაგრამ სწორედ აი ამის ფონზე, ამ ყველაფრის ფონზე ის რისკები, რაც იყო ეს რისკები არ სადარწასულა, ისევ ჩვენი შესაბამისი უწყებები მუშაობენ ეფექტურად. ეს არნიშნავს, რომ ჩვენ დღეს უნდა მოვდუნდეთ და ეს საფრთხე გამქრალია და აღარ არის დღის წესრიგში, რომ ის ინტერესი გლობალური ომის პარტიცა, რომ საქართველო იყოს ჩართული ამ პროცესებში სადმე გამქრალა. რასაკვირველია, ესეც არ არის. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ და ჩვენ გვაქვს ეს პასუხისგებლობა ჩვენი სახელმწიფო საზოგადოების და მომავალი თაობების წინაშე და ჩვენ ამ პრინციპებს დავიცავთ და სიფხიზლე აქ მუდმივად საჭირო იქნება. და რისკებზე როცა ვლაპარაკოთ, პრეზიდენტი გამოეხმაურა ამ საკითხს და მან განაცხადა, რომ სწორედ ეს კანონი უქმნის რისკს ჩვენს ევროპულ მომავალს, მაგრამ პირდაპირ ასე განაცხადა, რომ ქართულმა უცნობმა უარი თქვა ევროპაზე და უარი თქვა ცხრა პრიორიტეტზე, რომელიც მოლაპარაკების გახსნის ეტაპზე გადაგვიყვანს. თქვენ რას უპასუხებთ? Prezidenti mei vici Fehburtis Federaciis da minda visargebulo chotkhvi da kidav ertkhel miulotso mas chveni. Kak Salome Zurabishvili, mashin ase dagi konkretet. Is rat chekheba Salome Zurabishvili, dia rat chekheba Salome Zurabishvili, is chven vici tomaris natsionaluri mozdrobis aktivisti. Ara lideri, ara med erti chveulebrivi aktivisti da spikeri. Amiton mis ganxadebes, mitumetes shepasebis natsilshi aranaeri fasi da mishneloba ara aks chveni sazogadoebistvis matchoris. Vistvisats aks mishneloba, es aris igive guaramia. Dges isimi rogochan sauketeso მეგობრები და თანამოაზრეები და თანამოაზრეები არიან და აზია რომ ერთმანეთის განცხადებები და იყვნენ ერთმანეთის ხარდაჭერა ძალიან კარგი, რაც უფრო მეტად დაუჭერენ ისინი მხარს, მით უფრო ნაკლებად იქნებიან ეს პერსონები საინტერესო ჩვენი საზოგადოებისთვის. კარგი, გასაგებია, რატი იონათამიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მივესალმები ხა ჩვენ შემდეგ სტუმარს გიგლა ბარამიძე შემოგვერთდება. მოგესალმები ბატონ გიგლა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხელისუფლებას აქვს იმედი რომ წელს ოპოზიცია საზოგადოებას ვეღარ შეიყვანს შეცდომაში, როგორც თავად ამობენ. თქვენ თუ ხედავთ ამის წინაპირობას? აუცილებელი იყო, ისეთ აი მაშინ, როდესაც ის კანონი იქნა გატანილი და ეთყობა ისე იყო დაძაბული სიტუაცია, საჭირო იყო იმის მერეც, მე სულ ფიქრობდი და საერთოდ საზოგადოებაშიც, რომ კარგად რომ ყოფილიყო განმარტებული ეს კანონი, აუცილებლად საზოგადოება მაგას და ის ახალგაზრდებს და სხვებს ძალიან კარგად მიიღებდნენ და დადგებოდა დრო დღის წესრიგში ისევ დამდგარიყო ამ კანონის გააქტიურება და მე ფიქრობ, რომ ძალიან სწორი და საჭირო ნაბიჯია, რადგან ისეთ აი მიუხედავად იმისა, რომ ეს ნაბიჯი გადადგა ხელისუფლებამ და საზოგადოების ხარდაჭერით, ოპოზიციამ, ამას ოპოზიციას მე არც დაუწესენი არიან
ნაც სექტის და რევანშისტების წარმომადგენლები ვერაფერი ვერ გაიგეს. მათთან არც ღირსება, არც დათმობა, არც კეთილშობილება არ ჭრის. მათთან მხოლოდ ჭრის კანონის უზენაესობა და უკაცრესი ქმედება და ვერ გაიგეს ნაცვლად იმისა, რომ ისინი და მათი პატრონების გაჩერებულიყვნენ გააგრძელეს ზეწოლა, გააგრძელეს გარკვეული ჩარიცხვები საქართველოში, გააგრძელეს ზეწოლები აღმასრულებელ სტრუქტურაზე და აი პირდაპირ ყველა ქმედებას ახორციელებდნენ იმისთვის, რომ აი ეს კანონი ხელმეორე წამოსულიყო. ამიტომ ხელისუფლება, მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში გაითვალისწინა საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის, მათ შორის ჩემის და სხვები უამრავის სულის კვეთება, ასე ვთქვათ, და ეს კანონი ისე უნდა ამოქმედეს. აუცილებელია, რადგან 30 ვერცხლის ფიგურირება წარმოუდგენელია. არ შეიძლება დაფინანსებული ღალატი მისაღები იყოს წარმატებული სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის. ამიტომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია. არასამთავრობო ორგანიზაციები აუცილებელია დემოკრატიული საზოგადოების, დემოკრატიული წყობისთვის, საზოგადოების ცხოვრების, მაგრამ როდესაც არასამთავრობო საზოგადოების გარკვეული ნაწილი რეზიდენტურის ქმედების სახეს ღებულობს, აუცილებელია დაკონკრეტება. საქართველოს მოსახლეობამ და თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიცოდეთ, ვერავინ ვერ აკრძალავს, უნდა ვიცოდეთ ასა თუ ის, ესა თუ ის ორგანიზაციები როდის, ვისგან, რისთვის, რატომ, რა რაოდენობით უცხოეთიდან ღებულობენ თანხებს და ტოტალური დამალვა მიდის ამისი. და ეს არ არის ასეულ ათასობით, მილიონებზე, და მე ოფიციალური შეგვიძლია სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ზოგადი ციფრებს გავეცნოთ. 28 წლის განმავლობაში მილიარდებია გადმორიცხული რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციაზე და 80% მათი გახარჯვის ჩვენ არ ვიცით. ამიტომ რა არის იმაში კრამორული და მიკრამორული და მიუღებელი, რომ თითოეულმა მოქალაქემ იცოდეს, რაში იხარჯება უცხოეთიდან შემოსული თანხები. რატომ აღიზიანებთ ეს მავალთ? თქვენ ამ ლოგიკას გავყვეთ მაშინ. აი, რომ თითოეულმა მოქალაქემ რო გაიგოს, ვინ რაში იღებს ამ დაფინანსებას და რაში იხარჯება კონკრეტულად, ეს რამდენ როგორ ამცირებს რადიკალიზაციას, რასაც აქცენტი ჰქონდა დღეს ხელისუფლებას გაკეთებული, რომ ამ კანონის დაბრუნება საჭიროა იმისთვის, რომ რადიკალიზაცია იყოს შემცირებული ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ჯერ ესეთი, ეს რომ იქნება რეალური და ჩვენ გოცოთინება, რომ ესა თუ ის ორგანიზაცია ნაცვლად ქველმოქმედებისა, მეცენატობის ან უამრავი სხვა საქმისა, რაც მან უნდა გააკეთოს პირდაპირ დებს, თანხებს პოლიტიკაში და რადიკალურ ქმედებებში, ეს ორგანიზაცია იქნება აბსოლუტურად ხელფეხ შეკრული პირდაპირი და ირიბი გაგებით. საზოგადოებას ეცოდინება, ისა და მისი მხარდამჭერები ვერასოდეს ვერ მოიპოვებენ ხმას და ვერ შემოაპარებენ ასე ამა თუ იმ ქმედებებს ევროპული ფასეულობებისა თუ ადამიანის უფლებების სახით. ეს ხომ ყველაფერი არის ნათელი. ეს არის მხილება. სხვათაშორის მე როგორც მოусმინე დღეს, უკვე იმ სახელს აგენტურას არ არქმევენ, უფრო შერბილებული ფორმა იქნება, მაგრამ ასეთი ფორმები და ბევრად უკეთრი აქვს შეერთებულ შტატებს, კანადას, ევროკავშირი ღებულობს, ისრაელმა მიიღო. ამიტომ ეს არის ელემენტარული რამ და ამაში დროსაც არ უნდა ვკარგავდეთ, მაგრამ რახან ვინაიდან და რადგანაც იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც ჯერ კიდევ კურირებენ ამ წყალში წასულ წაღებულ პოლიტიკურად რადიკალურ და ჯგუფებებსა და სექტანტებს არესმით ის ქმედებები, რაც ჩვენ განვახორციელებთ, რომ ეს კანონი უკან წავიღეთ, ამიტომ აუცილებელია მისი დამკვიდრება და ამაში მე ვფიქრობ ვერანაირი წინაღობა ვერავის მხრიდან ვერ იქნება გადადგმული. მაგრამ ეს პროცესი, როგორც ჩარშანდელი პროცესი, ახლა წლემანდელი პროცესი, ჩვენს ევროპულ პერსპექტივაზე, ესე ვთქვათ, ამ პროცესთან არის დაკავშირებული. შარშანის სტატუსთან დაკავშირებით იყო წელს საუბარია მოლაპარაკებების გახსნაზე. აი, ოპოზიციამ უკვე დაუკავშირა ეს ორი პროცესი ერთმანეთს. პრეზიდენტს მათ სხვათაშორის ალმზურაბიშვილმა განაცხადა, რომ ეს არის პირდაპირი უარი 9 პრიორიტეტის შესრულებაზე და შემდეგ ავტომატურად უარის თქმა მოლაპარაკებების პროცესზე გადასვლაზე. აი, თქვენ როგორ ახსნით, როგორი გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ კონკრეტულ კანონპროექტს ევროკავშირთან მოლაპარაკების გახსნის პროცესზე? ახლა
natkomia pisim zavs bolo maqirebso evropi evropis kavshiri evrokavshiri igebs da evropuli strukturebi da evropuli kveqnebi gebuloben am kanuns da rogor sheleba cinaqdegobashi modiode sakartveloshi am kanunis igeba da es saertot kho daamqvidres am politikurva matsantsaleba natsvandis sakhit rom raime tu mat vinme mat aretanxveba mashine a rusetisken una gaishvino kheni an evropuli faseulobisken aranairad romel evropul faseulobebze melaparakebia sadamjelo sistemis shevkneli საქართველოში ან ახლა ერთი ორ კინკილა ევროპას თუ მოიშველიებენ ეს რომ ევროპული სისტემა არ არის ან მათ რა იციან ევროპას საერთოდ როდესაც ადეიშვილს ლამის ხელით ატარებენ ევროპულ დერეფნებში ეს არის უბრალოდ ევროპულ ფასეულობებს ამოფარებული ახშირად ამობე ხოლმე წინამორბედაც ახსენა თუ არ მეშლება ომის პარტია და საერთოდ რაღაც ესეთი ნეოლიბერალური ფაშიზმის მინდ ნაციზმის და ფაშიზმისკენ მიდრეკილი პოლიტიკური ძალები არაფერია მათ ევროპულთან არ აქვთ არაფერი მათ ევროპულთან არ აქვთ ასოცირებული ეს რაც შეეხება ოპოზიციას ეხლა მე ვიკითხე დასავლეთის მხრიდან ანუ შეიძლება თუ არა ამას გავლენა ჰქონდეს იმიტომ რომ გვახსოვს შარშანელი რეაქციები დასავლეთ არანაირი რეაქცია არ იქნება ჩვენ ამას არ უნდა წამოვიგოთ არანაირი რეაქცია დასავლეთს და ამას არ ექნება და ვერ ექნება დასავლეთმა ჩვენ პასუხი უნდა გვაქცეს იმ დამნაშავეებზე რომელსაც ისინი თავიანთ დერეფნებში და კაბინეტებში ღებულობენ საერთოდ ახლა ევროპას ზოგ მრავალწახნაგოვანი არის ევროპას არის ჯანსაღი ნაწილი ევროპის ევროპაში რა არ გინახავთ უზნეო ევროპელი დეპუტატი კორუმპირებული ევროპელი დეპუტატი თუ თქვენ ახსენეთ პრეზიდენტიო და მისი სიტყვა ქაჯები მიდიან მოდიან რომ ქაჯი ევროპელი ვინ თქვა რომ იქ არ არსებობს ცუდი ერთი ლიდერის სახში ხუთოთახიან სახში თვითონ სახში ხუთ სამალას ნახულობდნენ აღებული ქთამით თანხებით და მთელ მსოფლიო მისის ამის შესახებ ამიტომ ჩვენ უნდა გამოყო და გავმიჯნოთ რა არის რეალურად ევროპული ფასეულობები და რა არის ევროპელობას ამოფარებული სიმახინჯე აი ამ სიმახინჯე და მახინჯ მოვლენებს აყოლილი არიან ქართული თვითონ ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერები ამიტომ არც ცხოვრების სტილით, არც ყოფით, არც ასე თუ ისე პოლიტიკური მოქმედებით ევროპასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ამიტომ მათი ეს როკიო წამოძახებები და ქმედებები არ უნდა იყოს, არ უნდა გახდეს ზეწოლა ხელისუფლებისთვის და საზოგადოებისთვის მით უმეტეს და არც იქნება დარწმუნებული ვარ. ბატონ გიგლა, კონკრეტულად ამ საკითხზე როცა მსჯელობთ, ანუ სიღრმეებში არავინ არ შედის, იმიტომ რომ სათაურზევე ჩერდება დისკუსია, მაგრამ მეორე არგუმენტი, რომელიც ისმის ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით ოპოზიციის მხრიდან, ეს არის, რომ ეს არის მიმართული ჩვენი დასავლელი პარტნიორების წინააღმდეგ. ანუ კონკრეტულად კანონში არავიზე არ არის ჩანაწერი, რომელიც ქვეყნის წინააღმდეგ ან რომელიმე კონკრეტული ქვეყნის წინააღმდეგ არის თუ არა ეს ესე ვთქვათ კანონის სულისკვეთება, მაგრამ ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის დასავლეთის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯი. თქვენ როგორ უყურებთ ამ კანონს? იგივეს დაახლოებით იგივე რაც ზევით პრეამბულაში გითხარით მე არანაირად იმიტომ რომ საერთოდ უნდა ვიცოდოთ რომ დღევანდელი ქართული ბრჭყალებში ოპოზიცია არანაირ კავშირში არ არის დასავლეთთან. მათ არ იციან ის თვით ფუნდამენტალური ღირებულებები, რასაც ეფუძნება დასავლეთი. მთელი მათი მოღვაწეობა ამის საწინააღმდეგოდ იყო. ეხლა რა რამდენიც არ უნდა იყაყანონ და რა ვიცი იჭიკჭიკონ თუ ისისინონ, ვინ დაუჯერებს მათ? ესე ამათ ადრე გაზდიოდათ ეს, მაგრამ ეს ეხლა ფსიქოლოგიურათა საზოგადოებაზე აღარ მოქმედებს. ეხლა როგორ შეიძლება ის ვისაც სააკაშვილის ან ადეიშვილის ან მათი გარემოცვის ქმედებები მოსწონს რაიმე საერთო კონდეს ოპოზიციასთან, ამიტომ ევროპასთან, ამიტომ და სხვათა შორის ის მათი მხარდამჭერები ძალიან ტკბილად რომ იყვნენ აქ ნაცბანდის ყელყელაობის დროს საქართველოში რომ ჩამოდიოდნენ ევროპიდან, ისინი საოცრად უსაქმოდ რომ არიან საქართველოსთან დაკავშირებით დარჩენილი, ისინი არიან ძალიან გაღიზიანებული და ისინი ცდილობენ შექმნან ესეთი გარემო რომ თურმე მთელი ევროპა აქეთკენ არის მიდრეკილი და ხელისუფლებას არ უჭერს ხარს. პირიქით არის ეს. ისინი იქ უმცირესობაში არიან, გარიყული არიან და ჩაფრენილი არიან იმ ტკბილ დროებას, რაც მათ ჰქონდათ რამდენიმე წლის წინ, როდესაც აქ ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა ქვეყნის ზღალას სოციალური, კულტურული, პოლიტიკური კუთხით. აი ეს არის და ეს, ამიტომ ჩვენ საერთოდ მე ხელისუფლებას არაერთხელ ხა არა ვარ მე ხელისუფლების წევრი და მოუკიდებელი პოლიტიკოსი ვარ, უმკას ძალიან მკვეთრათაც მიმართავს ადრეს.
რომ არ შეიძლება აყვე აი მათ ესე წამოძახილებს, უნდა დამთავრდეს ევროპა, ევროპა ვარ ჩვენ, ჩვენ ვიცით და მთავარი ამოსავალი ჩვენთვის და ხელისუფლებისთვის უნდა იყოს რას იტყვის, არა რომელიღაც შინოვნიკი პატივსაცემი ან არა ნაკლებად პატივსაცემი ოკეანის გაღმა ან საქართველოში, არამედ ამოსავალი ნომერი პირველი უნდა იყოს რას იტყვის ქართველი ერი, რა მოწონს ქართველ ხალხს და ქართველ ხალხს მოწონს ის ფასეულობები, რომელიც საუკუნეების მანძილზე საქართველოში ყალიბდებოდა და რასაც დღეს ევროპა ეფუძნება. ამიტომ ნუ გვამუნათებენ ამით. Ai სამთავარი. Მადლობთ გიგლა ბარამიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Ასეთი იყო მოვლენთა ქრონიკა ამ დროისთვის. Გაიცანეთ ყველა სიახლეს იმედი ნიუზჯზე. Მე შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.